ამით კაპიშონი თავზე ვიმყოფები მარსზე და გელოდები არ დააგვიანო შეხვედრაზე უცხო პლანეტაზე მე 16 ბარზე გაგირებე დაგილაგე მოგიყვანე აზე თბილისია ხაზზე გამოდის უიაზე და გებაზრები ბრაზანების მიერ თემაზე ჩემი ძმები ჯანზე ვაჯოზებ თუ ბანზე თუ მოგვინდა ავდგებით გავიჭრებით ავტობანზე ქალაქებიდან შენ გესმის ხმები მასებს აბაუნსებს შენი სიმღერები ჩემი ნაწერები ჩემი სწორი ნაბიჯებია